განსაკუთრებულად სასიხარულო ამბავი უნდა გამცნოთ, ჩვენ ყოველთვის ვამაყობთ ხოლმე ქართული ფოლკლორით, ქართული ცეკვით, არა მარტო საქართველოს, მე მგონი მთელი მსოფლიო ამაყობს და ყველა ცდილობს, რომ დაესწროს და მიიღოს ეს სიამოვნება და რასაკვირველი არამატერიალური ძეგლის სტატუსი ჩვენ გულებში სულ ჰქონდათ, მაგრამ ახლა თქვათ ოფიციალურად მიენიჭა ცეკვა ქართულს, რომელიც მე მგონია, რომ ყველაზე რთულად შესასრულებელია ქართულ ცეკვებში. შორის თითქოს ხო არაფერი, მაგრამ ყველაზე რთული დრამატურგია და ყველაზე რთული გრაციოზულობა არის. ამისთვის საჭირო და ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ. ჩვენ და უნდა გითხრათ, რომ 2020 წლის 19 სექტემბერს საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ქორეოლოგიის მიმართულების ინიციატივით ცეკვა ქართულს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. სხვადასხვა წლებში ეს სტატუსი მიენიჭა ფერხულს, ხორუმს და განდაგანას, ჩემო ბატონო. როცა ახსენებენ ხოლმე ცეკვა ქართულს, ჩვენ ახლა ნახეთ კიდევაც გენიალური ტაბლიაშვილის ქეთო და კოტე, სადაც ქალბატონი ნინო რამიშვილი და არაერთი მსახიობი და მოცეკვავე ჩანს და ვამაყობთ ჩვენ და რასაკვირველი ერთ-ერთი პირველი ვინც გვახსენდება, ეს არის დოლაბერიძე, სულაბერიძე. დუეტი, რომელმაც მართლა ფეხის წვერებზე მდგომმა გააოცა მთელი მსოფლიო და ჩვენ დიდი სიამაყით გვინდა წარმოგიდგინოთ ქალბატონი იამზე დოლაბერიძე, ქართული ცეკვის ნამდვილად ლეგენდა, საოცარი ქალბატონი და ქალბატონი ანანო სამსონაძე, რომლის ინიციატივითაც თეატრალური უნივერსიტეტის პროფესორი გახლავთ ის, მოხდა ეს სახელდება და აი ჩვენ სულ ვიცოდით, რომ ქალბატონი იამზე ძეგლის დადგმისი იყო, მაგრამ თქვა ცოცხალი სტატუსი რომ მიენიჭა. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა ქალბატონო იამზე. მოდით სანამ თქვენს ემოციებზე ვისაუბრებთ, ანანოს მინდა ვკითხო, აი როგორ გახდა საჭირო იდეა და მე ამის დამტკიცება, რომ აი ამ არაჩვეულებრივი ქართული ცეკვისათვის, ცეკვა ქართულისათვის უკვე არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი და ძეგლის სტატუსი მიგვენიჭებინა. დიახ, მოგესალმებით და დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგპატიჟეთ ასეთ სასიამოვნო თემაზე სასაუბროთ. დისტანციურად, მაგრამ მაინც. კი, მოგეხსენებათ, არსებობს იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა სია, რომლის მიხედვითაც ესა თუ ის ძეგლი აღიარებულია მსოფლიო კულტურულ ძეგლად. ამიტომ თავისთავად საქართველოს იმდენი მნიშვნელოვანი ძეგლი გვაქვს, რომ ერთ-ერთი საკითხი ზუსტად ეს იყო, რომ იუნესკოს არამატერიალურ კულტურული მემკვიდრეობათა ძეგლთა სიაში მოხვედრილი იყო ქართული ცეკვა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ იმ სიაში არის უკვე მრავალხმიანობა, ქართული მრავალხმიანობა, ქვევრის ღვინო და ასევე ქართული ამბანი. ამიტომ ცეკვაც ჩვენ მიგვაჩნია, რომ ნამდვილად იმსახურებს, რომ იმ სიაში რაც შეიძლება მოკლე ვადაში მოხდეს. თუმცა ეს პროცესი არის ცოტა უფრო ხანძლივი და რამდენიმე ეტაპს მოიცავს. პირველ რიგში ეს უნდა იყოს მინიჭებული ძეგლის მინიჭება ადგილობრივ დონეზე, მერე ეროვნულ დონეზე და მხოლოდ შემდეგ უკვე შეიძლება ლაპარაკი იუნესკოში ამ საკითხის წარდგენასთან დაკავშირებით. ამიტომ როგორც უკვე ნიკამ ბრძანა, ეს საკითხი ზოგადად ქართული ცეკვების გაძეგლების პროცესი დაიწყო 2013 წელს. პირველი იყო ცეკვა ფერხული და მე მინდა გითხრათ, რომ გიორგი კალანდიას მიერ იყო ინიცირებული, მას შემდეგ რაც მუზეუმში მან ნახა დავით ჯავრიშვილის ჩანაწერები სვანეთის 26 წლის ექსპედიციის, სადაც უამრავი ფერხული იყო დაფიქსირებული, მისი ინიცირებით მოხდა პირველი ელემენტის გაძეგლება და ეს იყო ფერხული. შემდეგ უკვე მე მინდა სიამაყით თქვა, რომ თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლების მონაწილეობით მოხდა მეორე ელემენტის ხორუმის გაძეგლება, ესეც მოხდა 2013 წელს, შემდეგ 2019 წელს აჭარიდან წამოსული ინიციატივით მოხდა გაძეგლება განდაგანას და რა თქმა უნდა ცეკვა ქართული რაღაც ჭრდილში აღმოჩნდა და ამიტომ ჩვენ საკმაოდ სერიოზულად დავიწყეთ ამაზე ფიქრი ცოტა უფრო ადრე. 2017 წელს თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში ჩატარდა კონფერენცია ქართული ცეკვა როგორც არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობა. თავისთავად იქ იყვნენ მომხსენებლები, რომლებიც ამ თემაზე საუბრობდნენ. ჩვენ იქ შევკრიბეთ ფართო ქორეოგრაფიული საზოგადოება და ამ კონფერენციის ერთ-ერთი სეგმენტი იყო გამოკითხვის ჩატარება, თუ რომელი ელემენტი, რომელი ქართული ცეკვა უნდა გაძეგლებულიყო პირველ რიგში. ამ გამოკითხვის შედეგად პრაქტიკულად 90%-მა ცალსახად აღიარა, რომ ელემენტი, რომელიც აუცილებლად და სასწრაფო წესით უნდა გაძეგლებულიყო, ეს არის ცეკვა ქართული. ამიტომ ჩვენი უნივერსიტეტის ქორეოლოგიის მიმართულებაზე ეს საკითხი დადგა როგორც აუცილებელი
და 2020 წელს ჩვენ მოვახდინეთ ბარათის შედგენა, მოვაგროვეთ მასალა, წარმოადგინეთ წყაროები, ვიდეო, აუდიო მასალა და ამის შედეგად უკვე მივიღეთ გადაწყვეტილება, კომისიამ განიხილა. მე მინდა გითხრათ, რომ კომისია, რომელიც განიხილავს, მას ყოველთვის თავისი მცირედი შენიშვნები აქვს ამა თუ იმ ბარათთან დაკავშირებით. და ცეკვა ქართულმა ისე გაიარა აი ეს პროცესი კომისიის განხილვა და ძეგლის სტატუსის მინიჭება, რომ არანაირი შენიშვნა არ ქონდა და პირიქით ძალიან სიხარულით მეფე მოხდა ეს. მეცადინებია ლექციასავით ჩაარეკინა. კი ბატონო, არც იქნებოდა შენიშვნა, მით უმეტეს თუ ნახავდნენ იმ ჩანაწერს, რომელსაც ახლა უყურებთ ჩვენი მაყურებელი, ან იმ ფოტოებს, რომელიც ტრიალებს თქვენს უკან და ქალბატონი იამზეს და ბატონი ფრიდონის რაღაც გასაოცარ შესრულებას ნახულობთ. ქალბატონო იამზე, აი ახლა თუნდაც აი ეს ფოტო. თქვენ არაერთხელ მომისმენია თქვენი საოცარი მსჯელობა, რატო არ უნდა ცეკვავდეს ცეკვა ქართულს ბავშვი და რატო არ უნდა ასწავლინեն სტუდიაში. მოდით, აქედან დავიწყოთ და მე უკვე ვიცი ეკასაც აქ რაღაც ერთ საინტერესო. მე ვასწავლები ბავშვების ანსამბლი, ძალიან კაი გოგონები გამოვზარდე, არ ვიცი ათასობით ალბათ, მაგრამ აი პატარა ბავშვებს იცით ეს ისეთ სათრფიალო, აი რაღაც სხვა ბუნებია ცეკვა. აი ყველა ცეკვას ვცეკვავდი, მაგრამ ქართულში რომ ვემზადებოდა, რომ უნდა გამოსულიყავი, ეს უკვე იცით ვერ სამილაპარაკებოდა ვერავინ გასვლის წინ, უკვე ვემზადებოდი ამ ცეკვისთვის. ეს არის სხვა განსხვავებული ცეკვა. ყველას ჩვეულებრივ ცეკვავდი და აი ამაზე ვღელავდი. ერთადერთი ცეკვა, რაზე ვღელავდი? იმაზე კი არა, რომ მეშინოდა ცეკვის, არა. ეს იმიტომ, რომ შინაგანათაც ვემზადებოდი, ეს უნდა გამოვხატო ყველაფერი. ესე მშრალად გამოსვლა დადგომა ასე. და ეს არ ნიშნავს, ისე უნდა გამოხდიდე. მდგომარეობა ჭირდება, განსაკუთრებული. ამას იცით, განსაკუთრებული. ეს უნდა შეიგრძნო, ეს უნდა გაითავისო, უნდა მოემზადო, რომ აი გადიხარ და უნდა იყო მობიერის ამაყიც, აი ყველაფერი ეს უნდა გაითვალისწინო, რა დროს რა გააკეთო. გაიგე, ცეკვის დროს. ეხლა რო დადგები, ისე კი არ უნდა დადგე, რომ ბიჭი დადის, ჩამოივის ქორივით ეს ფრიდონი გააშლის ხელებს და ამ დროს შენ დგეხარ და ესე ხარ. არა, ის უნდა ჩუმად გააპარო თვალი. აი მასაც უნდა მიეჩვიოს მოცეკვავე როგორო, აი ზურგით რომ მიდის უკვე და აი იმ დროს გადახედო ვინ არის ეს მოცეკვას. მთელი შინაარსი არის აქ და რო დადგება მე 200 გასვლას აკეთებ და შენ დგეხარ ასე და ვითომ არაფერი როგორ გეკადება. უნდა იგრძნოს იმა რომ შენ რაღაცით დაგატყვევა რაღაცა კონტაქტი მაინც უნდა იყოს. ეს თუ არ იქნება ეს ცეკვა მე არ ვცვლი. აი იცი რა გული მწყება ხოლმე ბეჭდლა ცეკვებენ ამ ბავშვებს წარმოდგენა არა გაივლიან გამვილე აი ბავშვმა არ უნდა იცი ეს ანუ ეს ისეთი ინტიმია რომ ბავშვისთვის ჯერ ადრეა ამის ცეკვა. აი შეიძლება მე ჩემ გოგონებს კაი გოგონები ვყავდა ძალიან როგორ ვასწავლები იცი არ არის აუცილებელი რომ აი ეს ბიჭი ან მოგწონდა ეს არ მართლა გიждდებოდა ან რაღაც წარმოიდგინეთ ვინ შენ გინდა. ანუ ფრიდონი რო ცეკვავდა თქვენ სხვას წარმოიდგენდით ხოლმე. არა ბიჭო ეს იმაზე ფიქრობ. თუმცა აი მართლაც არსებობს ხოლმე ეს მცდარი დამოკიდებულება. აი კონკურსებში ძალიან ხშირად გონიათ რომ აი ვიცეკვებ ქართულს იმიტომ რომ უფრო ადვილია. არა და ხელი, პოზიცია, აი ერთ დონეზე უნდა მისრიალებდეს თითქოს მოცეკვავი. აი რა არის ეს მთავარი არ ვიცი საიდუმლო და ის უნიკალობა მაინც რატომაც აი ეს ცეკვა ქართული რაღაც ცალკე დგას მაინც. ცალკე დგას და იდგება, იმიტომ ეს არის მართლაც არ ვიცი ასე ცეკვა უნდა იდგეს ცალკე. ეს არ არის უბრალო ცეკვა, იცი? ეს არის აი სასიყვარულო რაღაც ლირიკა. აი მაგალითად არის ორნაირი ცეკვას ცეკვავდი მე. ცეკვავდი ფრიდონთან ერთად ანსამბლში. მე წამოვდი ანსამბლიდან კიდევ ცეკვავდი ფრიდონთან ერთად 30 წელი. არ ვიცი, სულ ცეკვავდი და ოპერაში მიიღო ზურან ჯაფარიძემ რო გაიგო ანსამბლიდან წავედი და ამერიკა იამზე უნდა მოხვიდე. მივედი და იქ სხვა ქართული დავხდა. ბახტან გუნაშვილი ლეგენდარული ეცი მოცეკვავე ისიც ფრიდონი ხომ ხეცი იყო ასეთ მოცეკვავე არ ყოლია ასე ვიტყვი მე და აქეთ გუნაშვილი კიდე სხვა ის კლასიკა ეს სხვა ცეკვა იქ რო ცეკვავდი ყველა ქართულს
მიმიღეს თეატრში და ცეკვავდი ჯავარდებს და ესე იგი ყველა ქართულ ცეკვებს და ისიც ხსნიდით ყოველ იმას სეზონს მე არ მახსოვს ორჯერ არ ვეცეკვეს ორჯერ მეორეული ხოდა იყო ძალიან დიდი ამბავი და იქ სხვა განწყობით ცეკვა ის თეატრში არ შეიძლება ეხლა ეს დადგმა თეატრში ჩასვა არაფრით არ ანუ ყველას თავის ხელწერა აქვს ხო ოპერას აი ოპერაში ეხლა ისიც იყო სხვათა შორის დღეს ბატონი ფრიდონი უნდა მოსულიყო ჩვენთან, მაგრამ ანსამბლ რუსთავში დაფიქსირდა COVID-19 და ამის გამო ბატონი ფრიდონი გადავიდა შიდა იზოლაციაში და ჩვენ აქედან მოვიკითხავთ დიდი სიყვარულით ბატონ ფრიდონ ჯანმრთელობას გისურვებთ და ჩვენ აუცილებლად ამ თემაზე გასაუბრებთ. ქალბატონო ანანო, თქვენთვის როგორც აი თეორეტიკოსისათვის, ეხლა რომელიც უკვე მომავალ თაობას ასწავლით. აი იზიარებთ, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ზუსტად და პროფესიულად შეაფასა ქალბატონმა იამზე მის დამოკიდებულება და ის დრამატურგია, რაც აი ნებისმიერ ნიუანსში არის ცეკვა ქართულში. დიახ, სრულად ვიზიარებ ამ მოსაზრებას, იმიტომ რომ ბავშვის მიერ შესრულებული ქართული ვერ იქნება იმ შინაარსის მატარებელი, ვერ იქნება იმ ემოციური მუხტის მატარებელი, რადგან მას უნდა კონდეს უკვე გამოცდილება მიჯნურობის, გამოცდილება სასიყვარულო ურთიერთობის. აი ის, რაც ცეკვა ქართულში დევს, ნამდვილად არის ჩვენი იდენტობის, ჩვენი თვითმყოფადობის, ჩვენი კულტურული ღირსების, ზუსტად ეს არის. დიახ, ზუსტად ეს არის. ამიტომ აი ეს რაც რისი მატარებელიც არის ცეკვა ქართული, ნამდვილად გამოხატავს ქართველთა შინაგან განწყობას, იდენტობას, ჩვენი ერის, ჩვენი კულტურის. ცეკვა ქართულში იმდენი სიმბოლოა, იმდენი დატვირთვაა, იმდენი ელემენტია, მზისა და მთვარის სიმბოლიკა. აქ ჩადებულია ინის და იანის, შავი, თეთრი, დღე, ღამე, ქალი, კაცი, სულაც გენდერული ნიშნებით არის აი ეს გამორჩეული ეს ცეკვა. და ამიტომ თქვენ აბსოლუტურად ზუსტად ბრძანებთ, რომ ერთ-ერთი კი არა, მე მინდა გითხრათ, რომ ყველაზე რთული ცეკვაა და დამეთანხმება ქალბატონი იამზე, ანსამბლში მოცეკვავე, რომელიც ცეკვა ქართულს ასრულებს, ყოველთვის გამოირჩევა თავისი ტექნიკური გამორჩეული უნარებით, არტისტიზმით და ეს თვალნათლივ დიახაც აბსოლუტურად. იცით რა მინდა გკითხოთ, აი მას შემდეგ რაც მიენიჭება, ვთქვათ, აი ეს სტატუსი, ხო, რაც მოიპოვა ამჯერად ცეკვა ქართულს. აი შემდეგ რა ხდება? მოხდა ეს გაძეგლება, როგორც თქვენ თქვით, შემდეგ როგორ გრძელდება? ზუსტად ამაზე ვსაუბრობდი მე დასაწყისში, რომ ეს არის ეტაპები. გაძეგლება ადგილობრივ დონეზე, მერე გაძეგლება ეროვნულ დონეზე და შემდეგ უკვე ლაპარაკია იუნესკოში წარდგენასთან დაკავშირებით. აი ახლა ჩვენ ეს გზა გვაქვს? დიახ, ჩვენ გავაძეგლეთ ადგილობრივ დონეზე და მერე გაძეგლდება, ანუ აბსოლუტურად ახლო მომავალში გაძეგლდება ადგილობრივ მერე ეროვნულ დონეზე და მერე უკვე იქნება ლაპარაკი იუნესკოში ამ ელემენტის წარდგენასთან დაკავშირებით. იქ არის ლაპარაკი, რომ სავარაუდოდ იუნესკოში წარდგება არა მხოლოდ ცეკვა ქართული, არამედ მთლიანად ქართული საცეკვაო კულტურა, ქართული ფოლკლორი და ერთ-ერთი ელემენტი იქნება ზუსტად ცეკვა ქართული. ანანო, მე ახლა მინდა ერთი პატარა წერილი წავიკითხო, რომელიც გაუგზავნეს ქალბატონ იამზეს და მე სრულიად შემთხვევით ჩამივარდა ხელში. წერილი? თუ ქალბატონმა იამზე ბრძანა, რომ ძველი წერილი, რომ ცეკვავდიო ფრიდონთან, სხვას წარმოვიდგენდი ხოლმეო და წარმომიდგენია ქალბატონ იამზეს რამდენი მამაკაცი წარმოიდგენდა ხოლმე. და აი როგორ დაინახა ერთმა არაჩვეულებრივმა არაჩვეულებრივმა ადამიანმა ქალბატონი იამზეს ცეკვა ქართული. ხელოვანმა, ხო, მაგრამ არ ვამბობ ამ დიდებული ადამიანის სახელს და გვარს. შენ, როდესაც ქართულს ცეკვავ, სცენაზე დაგოგმანებს სცენიური ხატება შენი. როდესაც ქართული ხალხური პოეზიის ლამაზ ტრიქონებს გავს, როდესაც კითხულობ, ხელს კი ვერ შეახებ, რადგან იგი ხალხის გენიის ნააზრებია და მისი განცდაა. ეს პირველი სიყვარულის მხილებაა, მორცხვი, კლდემამოსილი, ამაყი, შინაგანად აღზნებული გული, რომ ჩიტივით უფრთხიალებს თვალში, ვარსკვლავის ციმციმი, რომ ჩასახვია. შენი პირველი გამოსვლა სცენაზე და დგომა ანგელოზის გამოცხადებას გავს, რომელსაც ამ ქვეყნიური სიხარული გაუთავისებია და ამ ღვთაებრივ დგომაში იკითხება თუ როგორ თანდათანობით იხიბლები მუსიკის ჰანგებით და როგორ ეშვები დედამიწაზე. ამის მერე წერია მთელი
მთელი აღქმას ძალიან გაყრით არის. კიდე გრძელდება. კიდე გრძელდება ორ გვერდზე და მთელი დრამატურგია ასახული, როგორ უნდა განიცადოს ქალმა და წარმოიდგინე ქალი ამას ისე განიცდიდა, რომ კაცმა ხელოვანმა იგრძნო ეს პარტერში და მე მგონი ამაზე დიდი რეცენზია არ არსებობს და იმედი მაქვს ოდესმე დაიბეჭდა. ხო და იცი რა მინდა კითხოთ, აი ზუსტად ამ წერილიდან გამომდინარე, აი სიმორცხო, ის კდემამოსილება, აი ის დამოკიდებულება, რომელზეც თქვენ აი ასეთი, არ ვიცი, დღემდე ასეთი აღტაცებით საუბრობთ. ეს ალბათ არ შეიძლება რომ დაავიწყდეს ადამიანს. თუზე რომ ლაპარაკობ, ღელავე. დღემდე თქვენშია ეს მდგომარეობა. ხო, ახლაც. კი, რასაკვირველია. შეგიძლიათ რომ ვაჩვენოთ, ან არ ვიცი, ალბათ მაინც არსებობს ასეთი დიდი მოცეკვავისთვის ის რაღაცა ნოსტალგია, რომელიც ყოველთვის ცეკვას უკავშირდება. როდესაც მარტო რჩებით, აი ყოფილა შემთხვევა, როდესაც თუნდაც თქვენი თავისთვის, საკუთარი თავისთვის გაგიშლიათ ხელი. კი, მარტო ჩუმატო. ჩვენთვის საჭულს რომ ვაკეთებ და უცებ თუ მუსიკას გავიგებ, გავში ჩემთვის. ისე რომ არავინ არ იყოს, თორემ ჩემ შვილებთან და იმათთან არაზუსტ ხელი არ ამიწევია. აი აქვს ნიუანსებს მნიშვნელობა, აი თითი არის ეს დაწერილი სადმე რომ აი აქ იყოს 2 სანტიმეტრიანი დაშორება. მაშია საქმე რომ დაუწერელია აი ეს არის დაუწერელი კანონი. ეს შენ თუ არა გაქვს, მე მაგალითად ხანდახან რო დავი ვიღაცა ცეკვას, ეხლა ღმერთო ყველა ძალიან ბევრი კაი მოცეკვა ვეკვავს. ღმერთო გვაშუროს რო არ ყავდეს. მაგრამ აი ვიღაცას თუ დაბინახავ და იმას თუ ვერ ვიგრძნობ, იცი მშრალ ცეკვას ვერ აი თელის სხეუნი უნდა ცეკვავდეს. აი მე ასე ვფიქრობ, სპეციალურად კი არა, დედიკო. აი თავის დაუნებურად, ის უნდა არ ვიცი, თან ვიძახი რომ არ ჯიბზე ცეკვა შეიძლება. ეს არის დამღუპლები. იმ წუთში ხანს მსახიობის გამოჩნდება იმ წუთში. აი უნდა როგორი იყოს, მე მგონი კეთილშობილიც უნდა, იმიტომ კი არ ვამბობ მე ვარ. არა. საერთოდ აი ეს ადამიანური ის უნდა ქონდეს. ყველაფერი ჩანს, ხო? ეს ყველაფერი აი იმ წუთში იტყვი, ვინ რა ხასიათის ტიპია, ვინ ჯიბზე ცეკვავს, ვინ ისე ცეკვავს, თქვათ, არ ესმის რა ქნას ბავშვმა, ვიღაცამ ხუნდა ასწავლოს, ხუნდა ჩაუდოს. არა, აი ჩემი ბოლო მოცეკვავეც, აი რომელიც ყველაზე სუსტი იყო, აი ამას ისე ცეკვავდა. იცით რა, მე დოლდაგანოზე არ ვავარჯიშებდი ბავშვებს ქართულ ცეკვას. ნანი სიმღერაზე ვავარჯიშებდი. ნანი ბრეგვაძის? აბა, რატო? აი სულ ერთია, რაც არ უნდა იყოს, ყველაფერს ვაცეკვებდი, აი რაც კი მომწონა ვინმე სიმღერა, ის მქონდა ჩართული, აი რაც გულზე ხვდება, გულზე, რომ იქნებ ბავშვს რაღაც გაუღვივო, აი შინაგანი, ეს თუ არა გაქვს. ნანი ბრეგვაძის სიმღერა ამაში ეგეხმარებოდათ. აი ახლა შემიძლია ვიცეგო. აი მე ჩხორ ჩავთოთ რაიმე ნანის რეპერტუარი. ეს როგორ იცი როგორ ჟდებოდი ფრიდონ იცახდა. გოგო შენ გადამრევა ასე როგორ ჟდებიო ყველა მუსიკაზე. მაგრამ ეს ალბათ ათავისუფლებს ძალიან მოცეკვავს, რომელიც არ ხდება დაშტამპული იმ ერთ კონკრეტულ მუსიკაზე. აი ხო იყო დადგმული ცეკვა როგორ იცი, იმაზე ზედმეტი ნინოსთან ხელს ვერ გაანწრები. მერე იცი მე ისე პირველად ისე ვიცი, აი პირველად ბათუმში მაცეკვეს თენგიზ უთულიძესთან ერთად ამიძახა ნინომ რომ ჩხარა უნდა იცეო. ნახაზი მაჩვენს ეს მე არ თვლი ცეკვას. მე არაფერი არ მიგზნია, არაფერი არ გამიცდი, არ ვიცი. ნახაზი გაიმეორე. პირველი ნახაზი არის მერე და მერე. აი რო მაკანკალე არ მავიწება ოპერაში ცეკვა და დგება რომ გამოვედი და უკან სურანჯაბა ჯავს უკახეთზე და ისი თრთის აი ერთი ვიზი იძახიან თრთის ეხლა დგება და ისაღი გასო რატო ის და ხوار დაფრინა რაღაც ვერ წარმოვიდგინე და მე რო დამთავრდა შენ ისიო მაკანკალებდა რო ცეკვავდი შენ აი რატო იცი ამას ხო სპეციალურად ვერ გააკეთე ის თუ არ შეიგრძნე აი რა ვიცი მე ასე ვარ აი ახლა თქვენი მოსმენის დროსაც მე და ეკაც თრთით ქალბატონოიაზე ალბათ თქვენც ხო იცი და ეს უნდა რაღაც გულთან მიიტანო მართლა უნდა ასე ალბათ ნებისმიერ საქმეში თუ მართლა გულით არ აკეთებ ამას ვერ მოატყვევ მაყურებელს გამოსვლა და გასვლა უნდა სწავლბავშვი რა სცენაზე აი როგორ გამოვიდეს და როგორ დადგეს სცენაზე ეს თუ არ იცი ბავშვმა და გამობანძალდა და წავიდა
ან მომღერალი. ცუდად დიახ, რომ ნამდვილად გამოვიდეს, გეთანხმებით. სულ რომ დაანგრიოს ყველაფერი, ხო? ის არ არის მომღერალი. ძალიან დიდი მადლობა. ესეც საინტერესო იყო თქვენთან საუბარი, მალე გაირბინა დრომ და ჩვენ როგორც მოვედით, ახლა ისე უნდა გავიდეთ რეკლამაზე. უღრმესი მადლობა. არ ვაპირებდი თქვენთან მოსვლას. მაგრამ მოხვედით. რატო იცით? არ მიყავს ტელევიზია. მაგრამ ჩვენ გააჩნია. უყარდით და არა, მიგუშა იცოდეთ, იმიტომ არ მეყავს, თუ სიმართლე სიტყვი არ მოწონთ. თუ ტუში ვერ მათქმევდით, უნდა ძალიან იცით. დიდი მადლობა.